Kaiser Tin, Amadeus Pisaten. Tin, Nabid Nabid, Auchkareblat, Tinja. Sidince art çarmak mohus almaz kirpitsiyan sakaldı. Magram verga uzlu tutunebas uşpi simagliden dayanakam şobli urisvanet. Ეს მისი სიკმაწვილის ოცნება იყო და იგი ფასის ხარ. ახალგაზრდების მხარდამხარ 72 წლის ბაბუ ალმასკირის უშპისაგან მიაბიძებს. ესეც ახალი მსოფლიო რეკორდი. ამინდი ისევ პირველია. გამარჯვების ფურცელია ჩვენი ქვეყნისა და მსოფლიო ალპინიზმის ისტორიაში. ასეთ რთულ მწვერვალზე მასობრივი ალპინიადა ჯერ არსად მოწყობილა. ალპინისტებმა ლენინური კომკავშირის იუბილე. სერბილი ვასკის ხელმძღვანელი სპორტის დამსახურებული ოფიცერი მიხეილ ხერგიანი უპატაკებს პარტიის ნესტის რაიგომის პირველ მდივანს ამხანაგ ვიჩიანს, რომ კომკავშირის 50 წლისთავისადმი მიძღვნილი მასობრივი ალპინიადა უშპაზე ქართველი მთამსვლელების გამარჯვებით დაგვირგვინა. შემდგომ მიხეილ ხერგიანის მოგზაურობა მე მოგახსენეთ უკვე რომ ინგლისში იმდენად ისეთი დიდი შტაბეჭლება მოახდინა მიხეილ ხერგიანმა და იოსებ კახიანმა ისეთი დიდი შტაბეჭლება მოახდინეს ინგლისის დედოფალზე რომ მათ კლდის ვეფხვები უწოდა ინგლისის დედოფალმა და ეს სახელი მათ ორივე შემდგომ კარგახანს და ინგლისის ცოცხლის ბოლომდე შერჩათ ამ ფილზე კი ევერესტის პირველი დამპყრობი ცხოვლების ვეფხვად წოდებული ტენსინგი. ცხოვლის ვეფხვის შეხვედრა კლდის ვეფხვად მონაზლულ მიხეილ ხერგიანთან და იოსებ კახიანთან. იოსებმა გვითხრა ტენსინგთან მწვერვალების დაპყრობაზე არ გვისაუბრია იმდენი,
რაც მთებში ადამიანების გადარჩენაზე ვილაპარაკეთ. ვაგონდება ისევ მიხეილის ღიურიდან ამონაწერი. ერთს ნედლები მაქვს, ყველას მირჩევნია ის, რომ ბევრი მთასვლელისთვის შემინარჩუნებია სიცოცხლე. ყველაზე მეტად ისახარებს გულს, როცა მთაში ადამიანს გადაარჩენ. ალბათ აქვე დასტურად განსვენებული ალექსანდრე ბარავიკოვის სიტყვაც უნდა გავიხსენოთ. Он спас не одну человеческую жизнь. Многие сейчас здравствующие и живущие альпинисты, туристы, представители других профессий, работающих в горах, обязаны ему жизнью. Чуэн ищем другом и гадоцемец, меня зовут Михаил Хергенс.